მოგესალმებით. მე ორიოდის სხვა გითხრათ ამ იმ პროცესის შესახებ, რომელიც მიმდინარეობს კომპენსაციებთან დაკავშირებით. ისმის ახლა. მოგლეთ ორიოდის სხვა მინდა გითხრათ კომპენსაციებთან დაკავშირებული მიმდინარე პროცესთან. ჩვენ კიდევ ერთხელ გვინდა რომ თხოვოთ ყველა კომპანიას დამსაქმებელს იურიდიულ პირს რომ მაქსიმალურად ჩქარა მოგვაწოდონ ინფორმაცია იმ ადამიანების შესახებ, ვიზეც ხელფასის გაცემა არ ხდება. იქნება ეს უხელფასშებულება დროებით სამსახურიდან გაშვება თუ ნებისმიერი მიზეზით ვიზეც ვერ მოხდა ხელფასის გაცემა 1 იანვრამდე უნდა პირველ უკაცრავად ივნისამდე უნდა დაგვიდასტურონ ეს ინფორმაცია მოგვეწოდონ მათი საბანკო ანგარიშები, რათა მოხდეს დროულად ამ 1200 ლარიანი საკომპენსაციო პაკეტის, ესე ვთქვათ, გადახდის დაწყება, რომელიც 6 თვის განმავლობაში იქნება შესაძლებელი. ამავდროულად თქვენიც დრო დადგენილებაში ცვლილება შევიდა და ეს ვადა გადავიდა 20 იყო შემოფარგლული საგანგებო მდგომარეობამდე ეწერა, მაგრამ 1 ივნისამდე გადავწიეთ და ასევე იცით რომ პირობებს კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იცით რომ პირველ კვარტალში ერთხელ მაინც 1 თვის განმავლობაში მაინც თუ ფიქსირდებოდათ ხელფასი და უკვე იმ ადამიანებს ეს თქვათ ერგებათ ეს კომპენსაცია და რაც თავია 1 ივნისამდე თუ დაკარგეს ნებისმიერ პერიოდზე იგულისხმება, ნებისმიერ პერიოდიდან. ანუ იყო გაუგებრობა რომ თითქოს ეს მარტო ვრცელდებოდა საგანგებოს პირობებში, თუმცა იცით რომ ზოგადად უკვე ნეგატიური გავლენა ეკონომიკაზე კოვიდის პრაქტიკულად თებერვლიდან დაიწყო, ხო? სოფლიოში კიდევ უფრო ადამიანს საქართველოში უკვე თებერვალში იგზნო და შესაბამისად ჩვენ მარტო ამ პერიოდით არ ვიფარგლებით, რასაც საკუთრებ საგანგებო გულისხმობდა. ამიტომ ეს გაუგებრობა რომ აღმოფრილიყო ეს სულება გააკეთა დადგენილებაში და კიდევ ერთხელ მინდა მკაფიოდ გავიმეორო რომ ესე იგი 1 იანვრამდე 1 ივნისამდე უნდა წარადგინონ ის ინფორმაცია იმ ადამიანების შესახებ, ვისაც ერთხელ მაინც ქონდა პირველ კვარტალში მიღებული ხელფასი და დღეს უკვე ეს ხელფასი მათ აღარ ერიცხებათ და მოგვეწოდონ ამ ადამიანების საბანკო ანგარიშები, რათა დროულად მოვახდინოთ მათზე გადახდის დაწყება. ეს ერთი საკითხი, მეორე საკითხი იყო დღეს პრემიერმა გააჟღერა სესხების გადავადებასთან დაკავშირებით. თქვენ იცით რომ 3 თვით იყო გადავადებული პრაქტიკულად ყველა ფიზიკურ პირზე სესხები, ისე რომ არ მოხდა მათი კაპიტალიზაცია, ანუ მათ პროცენტის დარიცხვა არ მოხდა. ამ ეტაპზე ჩვენ ბანკებთან გქონდა კონსულტაციები და პრაქტიკულად გუშინ ეს თქო შევჯერდით შემდეგ მოდელზე, რომ ისინი ერთის მხრივ იმ ადამიანების ვიზეთ ჩვენ ამ საკომპენსაციო პაკეტს გავცემთ ავტომატურად ამ ადამიანებზე გავრცელებენ ეს თქო შემდგომ გადავადებას იგივე პირობებით და ამის გარდა ასევე თვითონ შეაფასებენ და ნახავენ იმი გადახდის უნარიანობის მიხედვით, ანუ ვისაც შეუწყდა შემოსავალი ან მკვეთრად შეუმცირდა და ეს თქო გადახდის პრობლემა აქვს, ასევე თავიანთი ეს თქო თავიანთი ინფორმაციაზე დაყრდნობით, იგივე პირობებით გადაუვადებენ 3 თვით. აქაც ეს თქო ამ პროცენტის კაპიტალიზაციის გარეშე. ამ ორი თემას მინდა შევხებულიყავი და დანარჩენი თუ რამე კითხავად გეპასუხებთ. 20,000 კომპანია იყო და 78,000 ეს ვინ წარადგინა. ეს გითხარით, ერთ-ერთი შეიძლება ყოფილიყო ის საკითხი, რომ ზუსტად საგანგებოს პერიოდში ვინც დაკარგა, ანუ ვისაც მაგ პერიოდში შეუწყდა ხელფასის გაცემა, შეიძლება ეს ყოფილიყო შემოფერხებელი და ჩვენ ვუნებთ რომ მაგალითად საგანგებოს გამოცხადებამდე თუ მანამდე მარტში აღარ მიცეს ხელფასი მაგალითად. მარტის განმავლობაში არ დაეცა. თუ გინ თებერვალშიც ვერ აიღო ხელფასი, ის ადამიანებიც ეს ვთქვათ იმ ადამიანების შესახებ წარმოგვიდგენონ ინფორმაცია, ან შეიძლება ეს იყოს ერთ-ერთი. ამას გარდა არის კიდე რაღაც
საკითხები, რატომღაც კომპანიები არის მაგალითად ჩვეულებრივი უპასუხისმგებლობა დაუდევრობა, მაგალითად გაუშვა და ბედი არა ვინც გაფორმებული არის ამან არც მანამდე არ ხედავდი. მე გეუბნებით, ვისაც ხედავდით განაცემში. პირველ კვოტაში ერთ თვეში მაინც მიიღო ხელფასი. დღეს ხედავთ, რომ აღარ არის განაცემში და კომპანია არ წარადგენს. ეს არა გაფორმებასთან კავშირი არ აქვს. არის შესაბამისად ერთი მიზეზი გითხარით, რომ საგანგებომდე შეუწყდა და თქვა, რომ ალბათ ჩანაწერის მიხედვით იფიქრა, რომ საგანგებოს პერიოდში რახან არ არის, ალბათ არ ერგება და ეს კიდე ერთხელ ვიმეორებთ, რომ ნებისმიერ პერიოდში 1 ივნისამდე თუ შეუწყდა ხელფასი, ქონდა და მერე შეუწყდა. წარმოგვიდგინოს ამ ესე ვთქვათ დასაქმებული შესახებ ინფორმაცია და ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ჩვეულებრივი დაუდევრობა და დაუდევრობა უპასუხისმგებლობაა, რომ გაუშვა და არც კითხულობს არც შეიძლება სამაგუღერში არის ის ხელზე აძლევდა და ეხა დაურეკოს მოიკითხოს გამოგვიგზავნოს ინფორმაცია. ეს მე მგონი ამ შემთხვევაში თვითონ დასაქმებულებმაც ალბათ უნდა იაქტიურონ და რამენაირად უნდა მოხდეს ის, რომ კომპანიებმა მოგვაწოდონ ინფორმაცია. ესე იგი, ეს თემა დიდი ხანია ამაზე მსჯელობაა და არაერთხელ გაჟღერებული და ჩვენ თქვით, რომ ჩვენ მაქსიმალურად ეს თქვათ შერბილებული, რბილი მოდელით მიუდგებით ამ ადამიანებს. რაც გულისხმობს შემდეგს, რომ დამადასტურებელი დოკუმენტი, რამე ტიპის თუ მოგვიტანეს. ან იურიდიული პირისგან, ან საბანკო ამონაწერი, სადაც ასევე ჩანს, რომ რეგულარულად ღებულობდნენ შემოსავალს რაღაცა, ეს ვთქვათ, რაღაც საქმიანობიდან გამომდინარე. მაგალითად, Airbnb-ის გაქირავების შემთხვევაში, საბანკო ამონაწერში თუ რაღაცა პერიოდში ჩანს, რომ ჩარიცხვები ქონდა და რაღაცა, ესე ვთქვათ, აქირავებდა ბინას და დღეს ვეღარ აქირავებს, მასაც ჩაუთვლით. ეს არის ის, რაზეც დაყრდნობითად ჩვენ შეგვიძლია გავკარგოთ საბიუჯეტო სახსრები. სხვა შემთხვევაში, სადაც დასტური არ გვაქვს, სამწუხაროდ ჩვენ ესე ვთქვათ უძლურები გვაქვს. ჩვენ უბრალოდ თქვენ მობრძანეთ და ამ საქმიანობას გვეუბნებით, რომ ამ საქმიანობას ეწეოდით. რაღაცნაირად უნდა დავადასტუროთ, ხო ჩვენ ხო ვერ გამოძიებას ვერ ჩავატარებთ. იყავით მართლა ძიძა, არ იყავით მართლა ძიძა, ამას ხო თავის ეს ხო საჯარო ფულია. ეს გადასახადი გადახდელი ფული, ამიტომ რაღაც პასუხისმგებლობით უნდა მოვეკიდოთ მის დახარჯვას. როგორც მოგვეპრიანება ეგრე არ არის, რომ თქვენ მობრძანეთ, მე დაგიჯერეთ, თქვენ ამას შევოდით, შეიძლება მითხრათ, რომ მღეროდით ყოველ საღამოს სადღაც რესტორანში, მაგრამ არა თუ იმ რესტორანმა არ დამიდასტურა. რა უნდა გავაკეთოთ? ესე ვარიგოთ ფული. ამიტომ ამას თავის შეზღუდვები აქვს სამწუხაროდ. ამიტომ კიდევ ერთხელ ადასტურებს ეს ფაქტი. აი ეს ფაქტი, რომ ვიღაცები შეიძლება რჩებიან მიღმა დახმარების, რომ წლების განმავლობაში ფინანსთა სამინისტრო და ზოგადად შემოსავლების სამსახური და ფინანსთა სამინისტრო ითხოვდნენ, რომ დარეგისტრირდი არის მცირე მეწარმის სტატუსი. საერთოდ არაფერს არ იხდი. თუ 30,000 ლარამდე გაქვს შემოსავალი, არაფერს არ იხდი. აბსოლუტურად უბრალოდ ადასტურებ. არის 1%-იანი ეგრეთ წოდებული, რომ 500,000 ლარის ბრუნვა თუ აქვს 1%-ს იხდის. რამე სტატუსით რომ დარეგისტრირებული ყოფილიყო, მინიმალური ნდობა მაინც რომ არსებობდეს და ეს ნდობა უნდა ჩამოყალიბდეს. აი ესე დროს ჩვენ მაგალითად ეხლა ხელმძღვანელობთ 166,000 ტიპი არის, რომელიც სხვა ტიპის სტატუსის მქონე, ესე ვთქვათ, მეწარმე არის, მცირე, მიკრო და ასე შემდეგ, რომლებსაც ჩვენ პრაქტიკულად ავტომატურ რეჟიმში მომართვის შემთხვევაში ავტომატურ რეჟიმში ვაძლევთ კომპენსაციას. მაგალითად, აი ეს არის ზუსტად ის, რომ სადღაც ადამიანი მინიმალურად მოეწარ. არანაირი მაღალი დაბეგვრის რეჟიმში არავინ არ ხვდება. არც ძიძა მოხდებოდა, არც, რა ვიცი, რეპეტიტორი ალბათ, იმიტომ რომ არც დამლაგებელი. 30,000 ლარს წლიურს მათ შემოსავალი არ აჭარბებს, როგორც თქვენ იცით. შესაბამისად, ნული იყო გადასახდელი. და ამით ჩვენ იოლად მოვზებნიდით. ეხლა უნდა რა უნდა ვქრათ? ეხლა უნდა ვენდოთ, ვიღაცა უნდა დაიფიცოს, რა უნდა თქვას, მეზობელმა დაბაროს. გესმით? ხო. გასაგებია, მაგას თავისი ნეგატივი აქვს. იქაც მიზნობრიობა იკარგება, რომ იცოდეთ. ხო? არსად არ ჩანს, ძალიან ბევრი შეძლებული ადამიანის ოჯახის წევრი არ ჩანს. არსად. შვილი იქნება თუ მეუღლე. და იმათაც უნდა მიცემ, მე რეწაო, რომ აი აძლევთ იმათ, ის არ არის იოლი. ხო იცით?
ისმით. სუბსიდირებაზე კითხავთ იპოთეკური სესხების სუბსიდირებაზე. თქვენ შეკითხვა. თქვენ მე ვინც რასაც მეკითხებით. ერთი თვე დაუგვიანდებათ ამ შემთხვევაში. აპრილში ჩაერიცხათ, მაისში არ ჩაერიცხებოდ, მაგ შემთხვევაში ის 6 თვე ჩაინაცვლებს, ჩაიჩოჩ. მიიღებენ მე დასწრში ეკითხა ეს ცვლილება. ზუსტად ის გაუგებრობა, ვისაც ეგონა რომ მხოლოდ ვრცელდებოდა საგანგებო მდგომარეობის პერიოდში სამსახურის დაკარგვასთან, ეს მოხსენდა თქვით, რომ 1 ივნისამდე 2020 წლის ნებისმიერ იანვრის ჩართულით, თუ გინდ, თუ დაკარგა სამსახური, ეკუთვნის ეს 1200 ლარიანი კომპენსაცია. დაგვიდასტუროს დამსაქმებელმა. ზუსტად ეგ გაუგებრობის მოსახსენელად ეს თქვათ მოხდა ეს ბოლო ცვლილებები, თუ ესეთი არსებობდა. როგორც წესი უმეტესობამ სწორედ გაიგო, მაგრამ ნუ ის ჩანეწერა. არა. ამ შემდეგ უკვე რაღაც გარკვეულწრეებში გაჩნდა აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა მთავრობის მითითებით იყო კონკრეტულ კომპანიებთან შეთანხმება, რომ ავანსი გაცემული იყო მათ თანამშრომლებზე. ამაზე რა სამობდა, ჩამოაყალიბეთ რა თუ შეიძლება. ახლედან. ადამიანები რომლებიც წერენ, რომ ხელფასის რაღაც ნაწილს იღებენ, მაგალითად მეხუთედ ნაწილს იღებენ ყოველთვიურად. ამ ადამიანებს სისტემა ეუბნება, რომ ვერ მიიღებენ სახელმწიფოსგან დახმარებას. ანუ უფიქსირდებათ ხელფასი. უბრალოდ შემცირებული ხელფასი. კი ბატონო. ხო. მეხუთედია თუ მეორედი არ ვიცი თუ 10% ნაკლები ჩვენ მაგას არ უყურებთ. ხელფასი უფიქსირდებათ. თქვენ რო იცოდეთ ჩვენ მაგალითად ხელფასის შემცირება, მაშინ უფიქსირდება მაინც ხელფასი და კომპენსაციის მიღები არ არის, მაგრამ მაგალითად თუ დაზღვევას უხდიდა. ჯანმრთელობის დაზღვევას. ხელფასი შეუწყდა დაზღვევას უხდის. არ უთვლით იმას ხელფასად. დაგვიდასტურნა ჩვენ ვაძლევთ კომპენსაციას. მაგალითად მარტო გააგრძელა, ხელფასს ვერ უხდის, გააგრძელა რაღაცა სადაზღვევო პაკეტის გადახდა. იმას არ უთვლით ხელფასს, მაგრამ თუ ხელფასის ნაწილია, ეს უბრალოდ ჩვეულებრივი ეს თქვათ გადაწყობაა და მათ შორის ურთიერთობაა. მაგ შემთხვევაში კომპენსაციას არ ვაძლევთ. ავანსს აძლევთ, მთავრობა თხოვს ავანსი გადაუღდეს, საერთოდ რა კავშირშია ვერ გავიგე. და კიდე ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, მე გამომჩა. იყო ეგეთი ჯგუფი, ესე თქვათ, ეგეთი სეგმენტი, ვინც არის მაგალითად, ვინც იყო დეკრეტში გასული. იყო დეკრეტში, მაგრამ ამ პერიოდში არ ერიცხებოდა ხელფასი. შესაბამისად, იმ პრინციპს, რომ პირველი კვარტლის ერთ-ერთ თვეს მაინც კონდეს ერიცხებოდეს ხელფასი არ აკმაყოფილებდა. თუმცა მუშაობდა, ანუ სამსახური ნაწილს გაფორმებულია და უბრალოდ იყო ეს თქვათ უხელფასო დეკრეტში თუ როგორც არის. იმ ადამიანებსაც რომ წარმოგვიდგენს ეს თქვათ კომპანიები წარმოგვიდგენ იმ ადამიანებს ეს იმათაც ჩვენ მოვახვედრებთ ამ საკომპენსაციო პაკეტში. მეგონი მადლობა. იპოთეკური სესხების სუბსიდირებას თუ განიხილავს მთავრობა. დაელოდეთ ხვალ მოისმეთ მაგის შესახებ. ხვალ მოისმეთ.